C'est un ami. Shin. Writing's oh, not that good. But grammarly. Chemi is my favorite. It's Ara, thlat pornoebis qvebi ar gamodis. Thlat pornoebis qvebi ar gamodis. Davai. Nadimi, ghmers toragelit. Mech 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 ra. Dai daiqos. Nadimi. Dai daiqos Nadimi. Au ra nazi khma aqs chemi kai ani joxadze mimikaravs. Gesia moneba. Mukisalmebet. Is ar Baro, baro! Ის შო კინოცოდვა. დღეს განვიხილავთ ფილმს Harry Potter-ი და Harry Potter-ი და ფიური ქვა. მოიცახა ხო? ამას მოუწევ ცოტა აღოს. ოპა. ოპა, кайფი, кайფი გველოდება, кайფი, დავაი ბიჭები, დავუძეთ. არ არსებობს სიკეთე და ბოროტება. Არსებობს მხოლოდ ძალაუფლება. გაგვიმარჯოს ძმაო, აგვიწია. და სისუსტე. გაგვიმარჯოს ძმაო. რატომ უნდა მოკვდე ტანჯველის სიკვდილით? ან როდესაც შეგიძლია შემომიერთდე? უნდა იცხოვრო. სხვადასხვა კონკრეტ ექვსი აღზნებული ჯუჯა იგივე გოგომ დაწერა, ვინც ჰარი პოტერი დაწერა, რა რამე. არასოდეს. აი ნუ გაატრაკე შენი. ენას უდესე. დაიჯვიმენა. არ მომიყვარო მან. პატარა ხორობა უშო შენ. დაურჩაი. შენ გარდა. არ მომინდო. ენას უდესე. არა გადავდო. იკრძალებათ არაჯადო ქართა სამყაროში მაგიის გამოყენება, რადგან ჯადოქრების არსებობის ფაქტი და შესაბამისად მაგიის არსებობა სასტიკად გასაიდუმლოებულია არაჯადოქრებისთვის, ანუ მაგლებისთვის. და ვინც ამ კანონს დაარღვევს, მაგრად დაენძრევა. მართალია. ხელსულაც არუშლის გეი პროფესორსა და მის კოლეგას შუა ქუჩაში ჯადოქრობით დაკავდნენ. და მათი მაგიური საქმიანობა რომ შუაღამით შემთხვევით გამოგვიძებულ ან და ქუჩაში გამვლელ არაჯადო ქარს დაინახა. რა ხდება ბოზიშვილებო? აი მერე სათირი. პროფესორი დამბლდორი გარეგანათებს. ე პროფესორი დამბლდორი. მაგრამ სინათლე მაინც არსად მიდის. რანაირად? დარწმუნებული ხარ? სერგიორი ხო ეგო? ეს შეიძლება. მთელი დღე ვაკვირდებოდი. ვერ წარმოიდგენთ რა საშინელი მაგლები არიან. და მიუხედავად ამისა, ალბუს დამბლდორი, პატარა ჯადოქარს, რომელზეც დამოკიდებულია მთელი ჯადოქრული სამყაროს ბედი, მაინც ტოვებს პლდოჭინათესავებთან. ჰარი პოტერს მთელი ბავშვობა დაუმახინჯეს. და ძალიან მიყურს რომ ლორდ ვოლდემორის დამარცხების შემდეგ ჰარი პოტერმა ჰარი დანაო და ახალ ბნელ ბატონად არმოევლინა ამ ნაბიჭრებს. მით უმეტეს რომ სამისად ყველა მიზეზი ჰქონდა და ყველა ინსტრუმენტიც. ოპა. პაწუა ჰარის შუბლზე ნაიარევი არ აქვს. კადრი იცვლება და ნაიარევი შუბლზეა. მაგი. ეგ მართალია და უზმე მომზადეთ. ეგეთი შეცდომა იყო დაშვებული? უზმე, უკვე მზად არის და ჰარი მას თეფშებზეც კი ანაწილებს. და გაუგებარია ეს ზუკნა ამ ფრაზას რატომ ამბობს? არ ვიცი. ყურადღება, ყურადღება. გთხოვთ ჰარი პოტერის სცენარისტები გადასაკუს ოთახში შეიყვანოთ და ანალური პროცედურებისთვის მოამზადოთ. გმადლობთ. ვაიმე. აუ რონდა ტაიქსაც გრობა არა და შიბლს თვალების ხამხამი არ შეუძლია რადგან ქუთუთოები უბრალოდ არ აქვს. კაი, ჩემი დედა სპეცა ვარ. გარდა ქურო გურმეჟიზღება ხმერსა ჩემო ეგარსება. ისინი მხოლოდ ვიბრაციებს აღიქვამენ და ერთმანეთშიც კი არ საუბრობენ ბგერების. მაგის გარდა სხვა ყველაფერი ძმაოთ უგინდათ და დედა სპეცა ვარ და რა მეთხარი ჩი. ამ ტოტზე გველი არ არის. გადაიხდება და ის არსაიდან ჩი. მოიჭერსამ საათსა და გადავახტებ იმიტომ რომ ნახდა და მინდა მაგის მოსმენა. ფრთების ხმას საერთოდ ვერ გაიგებთ. აუ როგორ გამიხარდა? აუ მოიცე ეტბუხენი უნდა დამეყენებინა ამას და დამავიწყდა და თუ დავაყენე და რახან იმაზე უყურო მაგითო გაითიშა. აი მე რას გავდა ეგ რა იყო და
აუ რა სასიამოვნოა ჩემი ღმერთო ბარემ პრეზერვატივების რეკლამა ჩამირთეთ და ეთბოქერი დააღენ ხათ კომენტარებში დამიწერენ და ამ სიმბოლების ფრთების ეს ფარტხა ფორტხი რეჟისორის უნამოსობა და არ უნდა მიაპა ხეზე ჯაჭვითა მიძლიერით აიგე მოვითხოვ ახლავე დატოვოთ აკავრობა შემოიჭერით და ანგრევთ დარსლი გაწიე ეგ სათამაშო ეს რეალურად ვერნონ დერსლის სანადირო თოფის ამ პოზიციაში შეკავება სანამ ჰაგრიდი მას ღონავს ფიზიკურად შეძლებდა მაშინ თუ ჰაგრიდივით ძლიერი იქნებოდა სხვაგვარად ამ კაც თოფი ხელიდან უნდა გავარდნოდა როცა ჰაგრიდი ლულას ღონავდა ოპა მისტერ დერსლისა და ჰაგრიდის ძალების თანაფარდობის აუცილებლობის ფაქტი ჩათლახმა რეჟისორმა ჭუჭუზე დაიკიდა ჰაგის დელტას პიცა ვარ მე ეგ როგორ იკა ჭუჭუ დადე ვარ გადავდა არანი მომაწოდეთ არა და ამ ფარნის გარეშეც ყველაფერი იდეალურად ჩანს მოიდახვევი ასე პროფეტი ხო ფარანი მე კართან მიჩანჩალდი ფარანი ჰაგრიდს დაუბრუნე და გასაღები მოითხოვე ფარანია თუ ფანარი იქნებ ჯერ გასაღები გამოგერთმია და ჰაგრიდი თვითონ მოიტანდა მაგ დედამატყუნ ფარანს. შე მძრეველა გობლინო. Two goblins, Gringotts's bank's safe-ის გახსნა. ამ სეიფის მფლობელისა და გასაღების გარეშეც კარგად შეუძლია. მაშინ რა გარანტია, რომ როცა მოუნდება, მაშინ არ გაქურდება სამსაცავს. სადაც დაახლოებით ფიზიკური უკვდავების ელექსირისა და ნებისმიერი ოქროდ ქცევის საიდუმლოს. აბა რა ფარანიდო. დედმამის მტყუნელი ფილოსოფიური ქვეინახება. და ამის მოპარვის შემდეგ სამუდამოდ არაითესება ქვეყნიდან ეს პატარა ნაბიჯვარი. Gringotts-ი ყველაზე საიმედო ბანკია რა, ჰაგრიდ. Gringotts-ი ჯადოსნური ბანკი. ამაზე უსაფრთხო ადგილი არ არსებობს. მაშინ პლანის დედა მოვსტყან. Gringotts-ი ჯადოსნური ბანკი. ამაზე უსაფრთხო ადგილი არ არსებობს. ჰოგვარცის გარდა რა თქმა უნდა. ანუ ჰაგრიდის აზრით, ჰოგვარცი ყველაზე უსაფრთხო ადგილია. ო, რა აგრესიულია და არა, ჰოგვარცი მართლა ყველაზე უსაფრთხო არის. სვეჩი. ჰაგრიდ, ანუ ეს თქმა გინდა რომ ჰოგვარცი ყველაზე უსაფრთხო ადგილია? დიახ, ასეა. მაშინ თვანის დედა? მეტი. აუ, რა შეუძრულა, მე მეგონა მაშინ თვანის იქნებოდა და ახან მეც თუ მე ესე იგი კურთხეს დაჭრობაც გესავლეა. ოპა! დედაქოს კუშინიყო, დედაშენი და მამაშენი რომ პირველ განდონებს კიდულობდნენ ჩემთან. დაიცი რა და. იმიტომ რომ მე ყველაზე პატარა ზომები მქონდა. მე მომაჩუ ნაკაცი ხარ. ოიო! მამა მისის გაუჭალიჭა ბიჭო. არა, შენგან კაცი არ გამოვა. მე თუ მე ეს ჩაროქარ. იმეჩა მამა მისის ის აბორტის პული. ხوار მოინძრეოდა საცირა კიდე დასალაგებელი ზღარ მექნებოდა ბლე. მომინდომა ჯადოსნური ჯორი. ჩემი ბუასელი საფხანი ჩეხობა. იმეჩა შუშული ჩნობს. ვაი მე ღმერთო შემო. ო მოიჩო მოი. აი ძე ორი მამა მის რა შეუცრულა ბიჭო. აი ვა мама მისი მაგარი ბაძი რო შეგამოაჭრე იმიტომ რომ მე ყველაზე პატარა სამას შანსი არა ჩემიდო აუ мама მისი მაგარი სინი გამოაჭინა და აჰ არის მაო ხელია გასაწევი ჩემი ა საწყალი კაცი ალბათ გარდაცული ტრიალებს და მოიცარა კიდე ადვერტაიზმენტი ეს ხوار უბერავს და მოიცარეს ამ სა დაქუე მას ed unlocker for დაქუე მას microsoft edge დავაი დავიდა აუ ღმერთო ჩემო და ბარე პორნოს აყურებინეთ ღმერთსა YouTube-ზე ეს რა არის და აჰა ვსიო დაბადების დღეს აუ საღოლ კაროჩე და
საღოლამდის და ლოცა შემოდარებლად მტყუნელი გრძნობა როცა შენს დაბადების დღეზე საჩუქარს შენივე მაყუთით ისრულობენ და ნაგლად გილოცავენ კიდეც ეგრე გამოდის ნაბატი ჰარი უნდა დაკტოვო შენი მატარებელი 10 წუთში გადის აი შენი ბილეთი ბილეთს მიხევი ო აბარა თვალი თუ ხილავ ბაკანს რომელიც ნორმალური ადამიანებისთვის არც კი არსებობს 11 წლის ბავში მარტივად მიაგნებს რომელმაც ესესა შეიტყო რომ ჯადოქარია და ალბათ ჯერ კიდევ შოქშია რომ არა უისლების ოჯახი ჰარი პოტერი საიდუმლო ბაკანზე ვერ მოხვდებოდა და კინგს კროსის სადგურზე კიდევ დიდხანს დებილი ვიტიბოდიალებდა შემდეგ ალბათ უკან დაბრუნდებოდა და დერსლების ბულინგის მსხვერპლი გახდებოდა ჰეი ჰაგრიდ ყლე რომ ხარ უკვე გითხრეს ხო სამის კურსი ვარ დაეთახმათა თემიან თერსებობას მკაცრად ასაიდუმლოებენ მაშინ მაგლების სადგურზე რა ჩემ ფეხება შექმნეს საიდუმლო ბაკანზე გასასვლელი პორტალი სადაც მათი ისე მომენტ მართლა რამდენი ისა რა დაცაცელი ზღოდ ბაზრობს ეს რა იყო ბოზიშვილი საერთოდ რატომ არსებობს ჰოგვორტსის ექსპრესი? ჯადოქრულ სამყაროში ხომ? ნებისმიერ ადგილზე ტელეპორტირებით გადასვლა შეგიძლია. ჰოგვორტსი პორტაციას ბლოკავენ. მაგრამ სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე პორტირება ხომ შეიძლება, არა? გამორიცხულია. მეტად ვიცოდე ამ ბავშვებს რასაოფლიანებენ. ეს საიდუმლოა. და? რაც გაიგე. და პაპა ჩემის პაპა. კარგად კი არ ვიცი და ამ ფორტნაიტის კი რამის წესები, ეგ არ ვიცი სიმართლე იყო თუ არა. არა, აბა მე საიდანტო. ვერდიბოდის ყველა გემოს გამფედი? ყველანაირი გემოსია. ჯორჯი ამტკიცებდა. აუ მამამის ფიქრა სერიოზული გამოჩალი ჭა ძალიან ამევასა ვიდეო. ხო, ნარწყევის გემოიანი შემხვდა. ნოიცე, ნოიცე. ანუ ხალხი იმ კამფეტებში იხდის ფულს, რომელსაც დიდი ალბათობით ჟღაბლინდის ნარწყევის და ოპერიანის გემო ექნება? ეს, ეს. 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 ეს აიყო კალეობა. აუ. ჯადოქრო? ამ ნახოთ. ვინგარდიუმ ლევიოსა. ლევიოსა და არა? ვინგარდიუმ ლევიოსა. ნო ლევიოსა. ერთ მომენტიცი. 1 hour later. ვინგარდიუმ ლევიოსა. არა, გაჩერდი, გაჩერდი. ერთ მომენტი თუ იცით. ეს არის ამის გაკეთებული ეს ანიმაცია? წარმატებას გისურვებ, პოტერ. ცოტა მეშინია. არა უშავს. Oh, God, you love your soul. აფანანდოს მოვდუნდები. Hello, homo. აუ, შეიძლება. ხო, ჰერმია, მართალი ხარ. აი, მე თვითონ რა გასწრდო. აუ, ხო არ გადა. ჰოგვორტსში ვერ ისწავლით გრამატიკას, ქიმიას და მათემატიკას. თუ მაგლების სამყაროში აღმოჩნდებით, თქვენი IQ თქვენივე თითების რაოდენობას ვერ გაცდება. გილოცავთ. გადავდივართ მაგლების სამყაროში. მოგესალმებით, მისტერ პოტერ. დამარცვლეთ სიტყვა Q. MEGVIA. წყლის ფორმულა მითხარი. წვიმა, წვიმაო, ჩემი. იფიქრე. ეს რაბოტია და კანავიცი. ეს ყლეა რა. რა რიცხვი მდებარეობს 2-სა და 4-ს შორის? ოპა. აა, ო, და, და. ო, ო, და, და, 4-ს შორის. 20. ეს რა იყო ბოზიშვილი? ეს ყველაფერი არ არის. ბავშვებო, ჩვენ გვაქვს მოძრავი კიბეები, საიდანაც შეიძლება ჩამოვარდეთ და დედის ტრაკი მოგეწყნათ. გვაქვს ძალიან საკაიფო თამაში, სადაც შეიძლება ძვლებში გადაგამტვრიონ. ბნელი წყე, რომელიც გამოწენილია კასჭამია ობობებით, კენტავრებით, პედოფილი ვამპირებითა და მფრინავი დემონებით. ასევე სამთავიანი გიგანტური ძაღლი ყავს და ჩვენ უზარმაზარ გველს. აი ეს პარტი მახსოვს ძალიან კარგად, ჰარი პოტერის და შეერგარ მიხარდ ბავშვებო. მხიარულება ხომ ახლა იწყება. სნეიპმა ქულები დააკლო გრიფინდორს მხოლოდ იმიტომ, რომ ჰარი პოტერმა სწავლის პირველ დღეს არ იცოდა ის მასალა, რომელიც მთელი წლის მანძილზე უნდა ისწავლოს. დედაცივეცე, ჰარი პოტერი ის მასალა, რომ ყოფილიყო. სნეიპის კითხვებზე თესლად უპასუხებდა. მითხარით, რას მივიღებ თუ ასპოდენის ფესვს აბზინდის ნაპენს შეურევ? მანაკოას. საიდან მომიტანდით? ბეზოარს. ბარეგას გამოვარტმევდი. და გასწავლება მონკსვუდსა და ვოლფსბეინს შორის. მაგინს ჰაშიში ჯობია.
Опа, гайз, ну. А на барыги тут გამორთება, იგით რაღაცებს მართლა ყველაზე ჩვენურია. Практикулат радар როგორ გააკეთონ. Да мере итлекина. Мистер Лонгботом. Мистер Лонгботом. Алло, да, დაიმენი. მიდი მიეხმარებ ღარცა. მე რა ხედავ, რო კარგი სტრაკი იყვნეს. აუ, ეს მართლა მაგარი ბანდი მომენტი არის და. აქ ვიცი რომ ბარიგი ეს ხოლ გადავ, ნუ ჩემინა. აქ იმენა ბარიგები ჩემიზნები არიან. აქ მე თვითონ ბარიგო ხო. ეგეთ кайფ რო გააძროვდო. სიმართლეს. კაპა კაპა ხანხორად არა ვიტროდდება. საათობით მდგარ, ზოგი გაგიჟდა კიდეც. და სწორედ ამიტომ ამ სახიფათო ყლეობას ღია ოთახში შევინახავ, რომ ყველა შეძლოს იქ შესვლა და სარკეში ყურება. რა აზრი აქვს უჩინმაჩინის მანტეით სადმე შეპარვას? თუ ფარანს გარეთ გამოყოფ და ფაქტზე გაიყვნები. ვინ არის აქ? როგორ აღმოჩნდა ფარანი მოსასხამზე, როცა ერთი წუთის წინ ჰარემის მაგიდაზე დადო? ბაბს ნუ ატყუებ შევიდეო. ეგეთ შესომებს როგორ უშვებენ, არა მართლა ბიჭადო? ჰაგრიდთან მოიხდით. თქვენთვის პატარა საქმე აქვს უბრალოდ ნელ ტყეში. ანუ გვიან ღამით გარეთ ბოდიოთ? კრებაჩდება! ნაუროობს. სიტყვას მარა ფაქტი აღარ ვეტყვი. ისე უგვიან ღამით გარეთ. დრაკულა უთოლდი. იმენა იქ მაგარი კაჟი ვიდეოა და ჰაგრიდთან ერთად მარტორქების იდუმალი მკვლელის ბნელ ტყეში ძებნა. არა და ამ ტყეში შესვლისთვის ნებისმიერ სტუდენტს ჰოგვორტსიდან მომენტალურად გააჯმეინებენ. ბნელ ტყეში შესვლა ყველა სტუდენტს ეკრძალება. თან ჰაგრიდი ჰარისა და მალფოის მარტოებს უშვებს. დიახ. თამაში ხო არ აქვს. აა, კარი იქნება. აუ ეს მახსოვს თო ჭადრაკს უთამაშობენ. აუ რა დრო იყო, რა პატარები იყვნენ რა. ეს ხომ ნათელია. ჭადრაკის დაფიდან უნდა გადავიდეთ და შემოუაროთ. რახან პროფესორი კვირელი უკვე აქ იმყოფება. სავარაუდოა რომ ის აქ უკანაკარით შემოვიდა. რადგან დაუჯერებელია რომ მას ყველა გამოცდა გაეარა და ყველაფერი ისე დაეტოვებინა რომ მომდევნო კანდიდატს ეჭვი არ შეპარვოდა რომ აქ ვიღაცა უკვე გაეარა და ფილოსოფიური კვლა უკვე მოიპოვა. მაგრამ შესაძლოა მან მართლაც გაეარა ყველა გამოცდა და გამოცდის ყველა ატრიბუტიკა კვლავ თავის ადგილს იმიტომ დაუბრუნა რომ ამ ადგილის დანარჩენი ცველებს ეჭვი არ აეღოთ. რომ ფილოსოფიური კვლა. სხვადასხვა ტიპი რა, აი უკანო თავი აქვს, ხო იცით იმენა სულ იმას მიჩნევა და ხომ ეცრეჭი ფილოსოფიურ ქვას სარკეზე ანიკასი მაგდადარ მეواسებოდა რაჯან დაბასიცავდა სამთავიანი ძაღლი დერეფნებში ტროლის გამოჩენის მომენტში როცა ეს სარკე ჯერ კიდევ ყველასთვის ხელმისაწვდომად გზა იდგა შიხوارა აქვთ ამ თუ ფილოსოფიას მხოლოდ ის მოიპოვებს ვისაც მხოლოდ პოვნა უნდა და არა ცუდი მიზნებისთვის მისი გამოყენება მაშინ გამოდის რომ სწორედ რომ ქვირელს უნდა მიეღო ქვა რადგან თავისთვის კი არ უნდა არამედ ვოლდემორისთვის გეუბნებარია ქვირელი რატომ აღჭობს ჰარის როცა შეუძლია ავადა კედავრას შელოსვით მოკლას და ქვა დაითრიოს ახლა მაინც აიღე ეს ქვა შედებილო სცენარისტო რო პროფესორ კვირელს თუ ჰარის შეხება აუ რა საზრობა ორი სახერო აქ არა ის როგორ არ მეواسება ეგეთ რაღაცების ყურებაო აიმე ჰე აბა მე რავეც ამ ქვას აუ ჯერას მოჩის და მე მითხარი და დავარიათო თუმცა მას ვერ გამოიყენებდა ეს ჩემი ერთ-ერთი ყველაზე შესანიშნავი მოფიქრება უკეთესი იქნებოდა ამ ქვის პოვნა მხოლოდ შენ შეგძლებოდა რომ ყველა გამვლელს არ ქონოდა მისი ხელში ჩაგდების სურვილი და შანსი შეუტვინო ბებერო დამშვიდდი ჩემო ბიჭო ჯანდაბა და საერთოდაც ფილოსოფიური ქვის მოსაპოვებლად გამართული მთელი ეს ცირკი რა საჭირო იყო თუ ეს შეუფასებლად ზურფასი ნივთი არავის არ უნდა ჩავარდნოდა ხელში დამთავრა ბაზარი არა, სერგია ძალიან გიჟია და ძალიან მომწონს. სისულელეა. საოცარია. მაშინ გლიჯი ლაიქს. გაუზიარე ყველას. გამოიწვია. ე, მალე დავწერა, ხო დიდი არ ყოფილა. თუ 20-ზე მეტი იყო. თუ რა თქმა უნდა, თითქმის ისეთი სიკვდილი არსოს. მართალია. ოდერის მადლი გფარავდეთ. მერტი. საო, საო, საო. აი, იყო ძალიან არა? აკეთე გქვია? Philosopher's Stone, ანუ ფილოსოფიური ქვა ქვია, აკაც მაგას Harry Potter-ში აღარ მახსოვს. ა, მომენტ. Harry Potter-ი და ფილოსოფიური ქვა არ ქვია მაგნა წელს. ხო ეგრეა. ხო ეგრეა, თუ არ ვსწევი. 7654. აუ, მაგარი кайფია, და აი ის მომენტი ძალიან და მე ვასაიმენ ამის მომენტს შეუძლია.